ძვირფასო მადლობა ღმერთს. დღეს ღმერთმა ჩვენში აღდგა სრული წყურვილი, რომ მოვიდეთ მასთან, რომ მოვისმინოთ ღმერთის სიტყვა, რომელიც არის ჩვენთვის მიმართული, რათა გავიგოთ მისი ნება. სიტყვა ჩვენს მიმართ არის მიმართული და ის გვაძლევს დარიგებას თავის სიტყვაში, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ცხოვრებაში ძვირფასო. ამიტომ დღეს ჩვენ ყველა არ მოვსულვართ. ჩვენ მოვედით უფლის წინაშე, მოვედით უფალთან. სანამ შევეხებით უფლის სიტყვას, ვილოცოთ ერთად, რომ ეს სიტყვა გამოიღოს ნაყოფები თვითონ ჩვენთაგანში. დიდებულო ღმერთო მამაზეცია, მადლობელი ვარ დღევანდელი დღისათვის, შეწყალო და მადლისათვის, რომ ვიყოფებით ჩვენს წინაშე. და შენი სიტყვა, დიდებულო ღმერთო, ყოფილიყოს ჩვენთვის ცხონებად, ყოფილიყოს კურთხევად თვითონ ჩვენთაგანისათვის, გამოიღოს მრავალი ნაყოფი და შენ სახელი განდიდებულიყოს შენი სიტყვისამებრ. ქება და დიდება მხოლოდ ჩვენ გეკუთვნის წმინდა სამებაო, მამაო ძეო და სულწმინდაო, ამინ. მე მინდა ღვთისმოსავი მამის იოანე ოქროპირის სიტყვები აგეკითხოთ, რომელიც ეხება ჩვენ ქადაგებას და ასევე მეორე მამის, ღვთისმოსავი მამის სიტყვა, ეფრემ ასურელის სიტყვა. პირველად წავიკითხოთ იოანე ოქროპირის სიტყვა, ღვთისმოსავი მამის, რომელიც ამბობს: ღმერთი მოშურნია განსაკუთრებით რის ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ არ მივმართავთ მას, რომ დაგვეხმაროს, ამიტომ გვაყენებს ისეთ მდგომარეობაში, რომელიც გვაიძულებს, რომ მისი დახმარება მოვიციოთ. ანუ ღმერთი მოქმედებს ჩვენში, თავის შვილებზე, თავის ჩვეულებში. და ეფრემ ასურელი ღმერთზე მინდობის შესახებ ამბობს: ნეტარია ის, ვინც იმედს ამყარებს ყოველთვის თავის უფალზე, რომლის სახელი წარუშლელია და მის დიდებას არ აქვს დასასრული. დღევანდელი წასაკითხის სიტყვა ძველი აღთქმიდან, პირველ მეფეთა წერილი, 30 თავი, 6 მერვე მუხლები, ვისაც აქვს წიგნები, შეგიძლიათ გადაშალოთ. და ძლიერ შეშფოთებული იყო დავითი, რადგან მისი ჩაქოლვა გადაეწყვიტა ხალხს. გამწარებული იყო ხალხი თავიანთი ვაჟებისა და ასულების გამო, მაგრამ უფლით თავისი ღმერთით გაიმხნევა დავითმა თავი. დაუთხრა დავითმა აბილათარ მგდელს, ახიმელექის ძეს, მომიტანე ეფოდი და მოუტანა აბილათარმა ეფოდი დავითს. და დაეკითხა დავითი უფალს და უთხრა: დავედევნო იმ მურდოს, მივეწევი? და მოხსენდა: დაედევნე, დაეწევი და წაართმე. მეოთხე რამ მინდა გამოვყო დღეს, რომ თიშულების წმენა ყოველთვის იცდება ძვირფასო. ეს უნდა გავითავისოთ ჩვენ. წმენა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ის უნდა გამოიცადოს აუცილებლად. აქ მინდა აღვნიშნო ასევე არასწორი არჩევანი განსაცდელების დროს, როცა ვირჩევთ არასწორ არჩევანს, რომელიც ზრდის ჩვენ ცხოვრებაში განსაცდელებს. თუ არასწორი არჩევანი გაქვს, ჩვენი განსაცდელება უფრო იზრდება. მესამე, ჩვენი დაიმედება უნდა იყოს უფლისადმი ძვირფასო. და ღმერთი ყოველთვის ავლენს თავის წყალობს და სიყვარულს თავის შვილებისადმი ძვირფასო. მეოთხე, ეს უნდა აღვნიშნო. ეს ის პერიოდია და ეს სიტყვები ჩვენ წავიკითხეთ ტექსტიდან, როდესაც დავითი იმყოფება არავის თავის სახელმწიფოში, თავის ერთად ხალხთან, რომელიც მას განუწესა ღმერთმა, რადგან ის უნდა არჩეულიყო მეფე. არა, ის წავიდა ფილისტიმელთა ქვეყანაში, თავის მტრებთან, რომელიც მტრობდა ისრაელის ხალხს. და იმყოფება იქ დავითი. ეს წავიდა დავითი იმიტომ, რომ
მას დევნიდა საული ძვირფასნო და ეს დევნა აუტანელი იყო მისთვის და ის მიდის სხვა ქვეყანაში თავის მტრებთან მან დატოვა ადგილი რომელიც ღმერთმა მას მიუჩინა ამის მაგერად რომ დარჩენილიყო თავის ქვეყანაში და გადაეტენა ღვთის განსაცდელები ძვირფასნო რომელიც უნდა გამოცდილიყო მისი რწმენა თავის ქვეყანაში ის მიდის თავის ერის მტრებთან ძვირფასო ფილისტიმელებთან და ის გაიქცა იმიტომ რომ თავი ერედებინა განსაცდელებისაგან რომელიც გამოწვეულიყო საულის მიერ მისი დევნის მიერ დავითისადმი ამ ნაბიჯით მან დაარღვია ძვირფასნო ღვთის ნება დავითმა რომლის შედეგად მოეწია ახალი განსაცდელები მისი განსაცდელი უფრო გაიზარდა ძვირფასნო უფრო უარესი გახდა ვიდრე მანამდე იყო საულის დევნის დროს ეს უნდა გვახსოვდეს როდესაც ჩვენ ღვთის ნებაში არ ვიმყოფებით ჩვენ უფრო მეტ განსაცდელებს განვიცდით ძვირფასო ღმერთის სიტყვა მას გვასწავლის და ჩვენ უნდა ვიმყოფებოდეთ რომ დავძლიოთ ეს განსაცდელი უფრო ადვილად როდესაც ვართ ღმერთის ნებაში ძვირფასო და თუ ჩვენი წმენა არ უძლებს ვერ გაუძლებს სადაც ღმერთმა დაგვაყენა და მაშინ ეს წმენა განიცდის წარუმატებლობას უფრო მეტად გამოიცდება ჩვენი წმენა ამ დროს ჩვენ ვნახულობ სხვა სანუგეშებელ გაკვეთილს ჩვენთვის რომ წმენა ღვთისა ეს არის ჩვენი გამტკიცება ჩვენ ღვთისადმი წმენა გამტკიცება რადგან ერთი სიტყვაში დაწერილია რომ ჩვენ უნდა ვიყოთ წმენის ფარი რათა წინააღმდეგ გავაროლის რომელიც მოროდი გვიგზანის თვითონ ჩვენთაგანს ამიტომ ჩვენ წმენის ფარი ყოველთვის ხონდა ეფესელთა წერილში წერია ეს 6:16 მუხში რომელსაც შევძლებ ბოროტის გავროლის ჩაქრობას ასევე ესაა წინასწარმეტყველი ეუბნება თავის შვილებს ღმერთის შვილებს რომ ყოველი იარაღი დამზადებული ჩვენ წინააღმდეგ ესაა ამბობს გაცუდდება ასეთია ღვთის საქმე თავის შვილებისადმი რომ ჩვენს წინააღმდეგ მიმართული ყველაფერი გაცუდდება ღმერთის სიტყვა მოეუბნება და მადლობა ღმერთს ამისათვის რომ მას აქვს ჩვენთვის შესაბამისი აღთქმები ჩვენი ცხოვრების ყველა სიტუაციაში ამასთანავე ღმერთმა იცის როგორ გვაშოროს ყოველი განსაცდელი ყოველი წინააღმდეგობები და მადლიერება მას ამისათვის ძვირფასო ჩვენ გვჭირდება მხოლოდ მივენდოთ ღმერთს და მივანდოთ ჩვენი საქმე ყოველი ჩვენი საქმე მას და ამ დროს როდესაც მას მივანდოთ ის გვაძლევს ნუგეშ ძვირფასო ის დაძლევს ყველა ჩვენ წინააღმდეგობას ეს უნდა გავითავისოთ ძვირფასო ჩვენ წაკითხულ ტექსტში თუ რატომ იყო დავითი დამწუხრებული და ვკითხულობ ის ძალიან დამწუხრდა მისი ქალაქი იყო დამწვარი ის იმყოფება ფილისტიმელთა ქალაქში არა თავის სახელმწიფოში ის იყო ფილისტიმელთა ქალაქში და ეს ქალაქი იყო გადამწვარი ახლობლები ოჯახის წევრები იყვნენ ყამალეკის მიერ აყვანილი დატყვევებული წაყვანილი ძვირფასო და მისი მეგობრებიც ძვირფასო და მათი პატარა ქალაქი ცილკაკი იყო მთლიანად დანგრეული ამ დამწუხრებას მოყვა ძვირფასო ასე მეტიც მის წინააღმდეგ გამხერდა ხალხი რომელიც უპირობენ დავითს ჩაქოლვას და ამიტომ გასაკვირი არ იყო რომ დავით იყო ძლიერ დამწუხრებული ძვირფასო რა იყო ყოველი ამის მიზეზი ყოველი ამის მიზეზი ის იყო რომ დავითი არ დაეკითხა ღმერთს არ თხოვა მას რომ დახმარებოდა როგორც ივანე ოქროპირი ამბობს ღმერთი მოშურნია როდესაც მას მიმართა მაგრამ ჩვენ ხედავთ ღმერთი არ დაეკითხა დავითი არ დაეკითხა ღმერთს რომ მიეცა მისთვის რჩევა და დარიგება მან მიატოვა თავისი ქვეყანა და შეაფარა ფილისტიმელთა ქვეყანას თავის თავით და პირველი მეფეთა 27 თავში პირველ მუხში ვკითხულობთ ასეთ სიტყვებს და თქვა დავითმა დაწერია თქვა დავითმა თავის გულში ერთ დღეს მაინც დავიღუპები ის ამბობს საულის ხელით ამიტომ მიჯობს
თავის შეეფარო ფილისტიმელთა ქვეყანას, მოეშვება საული და აღარ დამიწყებს ძებნას მთელ ისრაელში და მეც გადაურჩები მას. ის ეკითხება დავითი, ის ეკითხება თავის გულის კარნახს და არ მიმართავს მერձს. მანამდე დავითი ყოველთვის ითხოვდა ღმერთისაგან შველას, ღმერთისაგან დახმარებას, ყველა მისი გადაწყვეტილების განსახორციელებლად. ამ შემთხვევაში კი თავის თავზე ამყარებს იმედს. მან გადაწყვიტა, რომ თვითონ თავის გულში მიიღო გადაწყვეტილება, რომ წასულიყო თავისი სახელმწიფოდან, თავისი ერიდან და მისულიყო თავის მტრებთან. ამ გადაწყვეტილებამ ძვირფასო არ იყო ერთწმენის გამოვლინება. ეს იყო შიშის გამოვლინება ძვირფასო. მისმა რწმენამ ვერ გაუძლო განსასწრებს ძვირფასო. და მაშინ გამოვიდა შიში, რომელსაც ეშინოდა საულის, რომელიც გარბის თავის ქვეყნიდან. ის იყო დაუძლურებული ამ დევნისაგან საულის და ის მიყვება თავის გულის კარნახს, რომელიც ეუბნებოდა მისი გული მას, დავით, ახლა კი თუ მოგვიანებით შენ საულის ხელში აღმოჩნდები, ეუბნება მას თავისი გული და სანამ გაქვს შესაძლებლობა გაიქეცი. დავითი დაემორჩილა თავის გულის რჩევას და გამოავლინა ურწმუნოებას ძვირფასო ღვთისადმი და გარბის. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ის უფრო რთულ გარემოებაში აღმოჩნდა. უფრო მეტი პრობლემებით დახვდა იქ სხვა ქვეყანაში. ის არ იმყოფებოდა ღმერთის ნებაში. უმრავლდება მას წინააღმდეგობები ძვირფასო. თითქმის 1 წლის გასვლის შემდგომ ის დგას უიმედობაში. არასწორი გადაწყვეტილების ნანგრევებზე დგას, რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო მან. ის აცნობიერებს, რომ როგორი უაზრობა დაეყნოს საკუთარ გონებას. და მან დაინახა, რომ დაივიწყა ის, რომელსაც შეუძლია მას დაანახოს ნათელი გზა გადარჩენისა, ხსნისა, ასეთი მდგომარეობიდან, რომელსაც შეუძლია წარმართოს საიმედო გზით. ძვირფასო, ყოველთვის ვამბრავთ ჩვენ ცოდვებს, ჩვენ გამოცდას, ჩვენ ვამბრავთ ჩვენ გამოცდას, მაშინ როცა ტოვებთ ადგილს, რომელსაც ჩვენ უფალმა გაგვისაზღვრა. იმის ტოლიდან შეგვიძლია დავინახოთ გაკვეთილი, რომ ცოდვას ყოველთვის მივყავართ მეორე ცოდვისაგან. მან შესწოდა, რომ გაიქცა და კიდევ მეტი განსაცდელები დაიმსახურა მან. ჩვენ ვხედავთ, რომ დავითი არ მიმართავს უფალს, რომ რჩევა მიიღო თავის გულის კარნახი და გარბის. იმ ადგილიდან, რომელიც ღმერთმა დააყენა. ის უნდა ყოფილიყო მეფე თავის სახელმწიფოში. ის მისი განსაცდელები ყოფილიყო უნდა მის ქვეყანაში, ძვირფასო. ის იქ უნდა გამოცდილიყო, მაგრამ ის გარბის სხვაგან, თავის მტრებთან. და ის მიდის ფილისტიმელთა ქვეყანაში და ცდილობს დაარწმუნოს მოსახლეობა ფილისტიმელებთან, რომ ის არის მათი მეგობარი და არა მტერი. მან დაუშვა სიცრუე ძვირფასო. ის არწმუნოს ფილისტიმელებს, რათა და ერთ თავარს ეუბნება აქიში. პირველ მეფეთა 27 თავის 12 მუხლში წერია. აქიშმა მიიღო ის, როგორც თავისიანი და დაასახლა ეს ქალაქ ცეკლაგში, ძვირფასო. მიცა მას ადგილი, სადაც მას უნდა ეცხოვა. დაუჯერეს მას. რა შედეგი მოყვა ამ სიცრუეს? ეს ქალაქი ციკლაგი გადაწვეს. წაყვანილი იყო ტყვეობაში მისი ოჯახის წევრები და რომელიც გაასხა ყამალეკმა, რომელიც მათთან იყვნენ, ისინი ცდილობდნენ მის ჩაქოლვას. რადგან მათი ოჯახები წაყვანილი იყო, მის გვერდში მყოფი ხალხი ფიქრობს მის ჩაქოლვას. და ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რასაც ადამიანი დათესავს, იმას მოიმკის. და დავითი ხედავს თავის გადაწყვეტილებებს, თავის ფიქრებს, რომ თავისი ფიქრები არასწორი იყო. და ის ცდილობს თავის ამ მდგომარეობის გამოსწორებას.
მისი მდგომარეობა იყო დამძიმებული და ის ამის მიზეზი ის ხედავს იყო რომ დავითი დადიოდა თავის გულის კარნახი. არა ღვთის რჩევი. ასევე ვკითხულობთ 29 თავში რომ ფილისტიმელებმა შეყარეს მთელი თავიანთი ლაშქარი. შეყარეს ჯარი ისრაელის წინააღმდეგ და აპირებენ გალაშქრებას. 29 თავში პირველ მეფეთა წერია ფილისტიმელთა მთავრები თავიანთი ასეულები და ათასეულებით მიდიოდნენ ისრაელის წინააღმდეგ საბრძოლველად. დავითი და მისი ხალხი წერია უკან მისდევდნენ აქიშ. ისინიც მიყავდნენ თითქოს საბრძოლველად. ადამიანები მოწყებული იყო მეფე, რომელიც ღვთის მიერ იყო დაყენებული, რომელიც ემეფა მთელ ისრაელზე, რომელიც იმყოფება ზღვის ქვეყანაში, მტრის ბანაკში, მათთან ერთად მიდის საომრად თავისი თანამებულების წინააღმდეგ ძვირფასი. ჩვენ ხედავთ რომ ღმერთმა თავის უდიდესი წყალობით იხსნის თავის დაკარგულ შვილს. ჩვენ უნდა გვახსოვდეთ რომ ღმერთი არ მიატოვებს თავის შვილს, რომელსაც არჩეული ყავს თავის მეუფედ ღმერთი, უფალი იესო ქრისტე. ჩვენ დოქის და იხსნის თავის დაკარგულ შვილსთან ის იხსნის ცოდვის ჩადენისაგან. პირველ მეფეთა 29 თავში მე-4 მუხლებში ვკითხულობ და თქვენს ფილისტიმელთა მთავრებმა რა უნდა ამ ებრაელებს და უთხრა აქიშმა ფილისტიმელთა მთავრებს ეს ხომ დავითია ისრაელის მეფეს საულის მსახური წელიწადზე მეტი ჩემთან არის და ცუდი არაფერი შემინიშნავს მისთვის და ბრაზობდნენ მთავრები რომელსაც ჯარი ყავდა საომრად მიდიოდნენ ისრაელენებთან მთავრები და უთხრეს ფილისტიმელთა მთავრებმა უკანვე გაისტუმრე ეგ კაცი დაბრუნდეს თავის ადგილას სადაც გაგიწესებია დაბრუნე ციკლაკში ნუ წამოყვებდა ბრძოლაში რომ ბრძოლის დროს წრედ არ გვექცეს დავითი რითი მოიგებს თავის ბატონის გულს თუ არა ჩვენი კაცების თავები ეს ის დავითია რომელზეც ვღეროდნენ ეუბნება აქიში და მროყველები მოცრა საულმა თავისი 1000-ები დავითმა კი 10,000-ები აქიშმა გააბრუნა თავის ხალხთან ერთად ციკლაკში მერთმა თავის უდიდესი წყალობით მადლით გამოიყენა ფილისტიმელები რომ დავითი აშორებულიყო სისხლის გრად მერთ იწყებს მოქმედებას და წარმართა ის სიმართლის გზით და დიდია უფლის სიყვარული თავის შვილისადმი ეს უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ უყვარდათ ღმერთს ის არასოდეს არ მიგვატოვებს თუ ავირჩიეთ ის ჩვენ მეუფეს ჩვენ ცხოვრების მეუფეს ხედავთ რომ ბრუნდება დავითი ციკლაკში და ხდება რომ იმ ქალაქში რომელიც იყო განწესებული ეს ქალაქი იყო დანგრეული ეს ქალაქი იყო გადამწვარი ყამალაკელების მიერ ქალები და ბავშვები წაყვანილი იყვნენ ტყვედ და ვკითხულობთ გამართეს მოთქმა და დავითმა და მისმა ხალხმა მე-4 მუხლში 31 თავში ხალხმა და ტიროდნენ ვიდრე ძალის შესწევდა ისინი იყვნენ დამწუხრებული ყველანი დავითი დიდად დამწუხრდა და ასე ამ ხალხმა მოინდომა მისი ჩაქოლვა ისინი გამწარებული იყვნენ თავის ოჯახების გამო რომ ყამალეკმა წაიყვანა მათი ოჯახები ყოველი ამის მიზეზი იყო პირადი დანაშაული დავითისა ის არ დაემორჩილა ღმერთს მას სინდისი ამხელს ყველაფერში ის ხედავს რომ მისი ქმედება არ იყო სწორი მადლობა ღმერთს რომ ეს ისტორია ცუდად ამთავრდება დამწუხრებელმა უემდომყოფმა დავითმა თავის ზერას მიმართავს ღვთის მიმართ ვერფასნო თავის უფლისადმი და მე-6 მუხლში ვკითხულობ 31 თავის მან უფლის თავისი ღვთის იმედით გაიმხნევა თავი ყველასაგან მიტოვებული დამწუხრებული დავითი ის დგება მარტო ახალი ძალებით თავისუფალი ახალი ძალით აღწებული და ის უკვე არ არის მონა ადამიანებისა თუ იმედისაგან და ის მტკიცდება
უფლაზე დაიმედებით. მერტის სიტყვა გვეუბნო, რომ ის იყო ღვთის გულის სანდობი კაცი, ანუ ღვთისათვის სასურველი. რადგან დავითი როდესაც ეცემოდა, ის ყოველთვის აცნობიერებდა და მიმართავდა უფალს. ის დგებოდა ჭეშმარიტების გზას, ის ყოველთვის შეფეხების გარეშე თავ-თავს მიანდობდა ღვთის დიდებას თავის ღმერთს. დარწმუნებული იყო დავითი ყოველთვის, რომ ღმერთი მოეწევა, მოწყალია მის მიმართ და მიმტევებელი. როგორც არ უნდა დაცემულიყო დავითი, ის მაინც დგებოდა და უბრუნდებოდა ღმერთს. უნდა გვწამდოთ, რომ ჩვენი ღმერთი კეთილია. ეს უნდა დავიჯეროთ, გავითავისოთ. ღმერთი კეთილია თავის შვილებისადმი. ის მოწყალია თვითონ ჩვენთაგანისადმი. აღსებულია სიყვარულით თავისი შვილებისადმი. ძვირფასო. დავითი მტკიცდებოდა ღვთისადმი დაიმედებით. ის ყოველთვის წამდა მას, რომ ღმერთი ყოველთვის მზადაა მას მიუტევოს და მიიღოს თავისთან, დააბრუნოს თავისთან. ძვირფასო. დავითი აცნობიერებს, რომ ეს განსასწრელი მოვლენილი იყო ღვთისაგან, რომელსაც უყვარს ის და ის ცდილობს გაანთავისუფლოს ის ამ სავალალო მდგომარეობიდან, რომელშიც ის აღმოჩნდა. ის ხედავს, რომ ქალაქი, რომელსაც მან თავი შეაფარა, ღმერთმა გაანადგურა, რომ გადარჩენილიყო დავითი და არ ქონოდა არავითარი იმედი ღვთის მტრებისაგან. ძვირფასო, როგორი მწვავეც არ უნდა იყოს ღვთის გამოცდა ჩვენს მიმართ, ჩვენი რწმენის, ღმერთი გვაშორებს ყოველთვის ცოდვას, გვაყენებს სიმართლის გზაზე თავის შვილებს. ეს არის ღვთის მოწყალება ჩვენს მიმართ. თუ ჩვენ ვღელავთ ჩვენი განსაცდელების მიმართ და ვწუხვართ, მაშინ ჩვენ ჭირდება გამტკიცება ძვირფასო, დაიმედება უფლისადმი. ყოველი განსაცდელი მიმართული ჩვენს წინააღმდეგ, ეს არის ძვირფასო აჩრთილი მოცალოდნელი ღმერთის კურთხეებისა. ჩვენ ვავლეთ სიბნეს და უნდა ვიცოდოთ ჩვენ გველის ღვთის კურთხეები. ყოველი განსაცდელი თავდება ღმერთის წყალობით და სიყვარულით ჩვენს მიმართ. ძვირფასო, თუ ესო ჩვენთან ერთად იმყოფება, ჩვენს ნავში იმყოფება და ვიცით, რომ და არის ქარიშხალი, ჩვენ უნდა ვიცოდოთ, რომ ეს ქარიშხალი ყოველთვის მიგვიყვანს ჩვენ ნაპირთან. ჩვენ უნდა შევშინდეთ. მას შემდეგ, რაც დავითმა ღვთისადმი იმედი გაიფხნევა თავი, ვკითხულობ, დავითი დაეკითხა უფალს, დავედეგნო ყამალებს, იმურდოს, ივეწევი, ეუბნება უფალს. უნდა შევნიშნოთ, რომ ღმერთისაგან ღმერთთან ურთიერთობა დაალაგდა, რადგან ის მიმართავს ღმერთს, და ღმერთი მოშურნია, როდესაც მას ავთხოვს ჩვენ სათხოვებს. როგორც წავიკითხეთ ოქროპირის სიტყვებში, ძვირფასო. მას აქვს სრული შეიცნოს ღმერთის ნება დავითს და აღასრულოს ეს ნება. ეს არის ნიშანი ღვთის შვილისა, რომელიც აცნობიერებს ძვირფასო და დგას სწორ გზაზე და აქვს სრულყოფილი ურთიერთობა თავის ღმერთთან, რომ სურს, რომ აღასრულოს ღმერთის ნება და მას ასე შვილს არ სურს მოусმინოს თავის გულის რჩევას. დავითმა როგორც კი მიიღო ღვთის მითითება, ის იმარჯვებს თავის წრებზე და იხსნის ყველას ტყვეობაში მყოფთ, რომელიც წაასხა ყამალეკმა და ბრუნდება უკან დიდი ნადავლით. ეს არის ღმერთის კურთხეები ღვთის შვილებისადმი, დანაპირები მისი აღთქმები, რომ ჩვენ ვიკურთხებით მის მიერ. ძვირფასო, როგორიც განსაცდელებიც არ უნდა იყოს, ღმერთი გვაშორებს. ძვირფასო, დებო და ძმებო, რაც უფრო მეტ განსაცდელებს გავდივართ, ჩვენ იმედი იქნება ღმერთისადმი. უნდა იყოს მისგან მიმართული და გქონდეს მოზიარობა მასთან და ყოველივე ღმერთის სიტყვა გვეუბნება ჩვენ გვეწევას სასიკეთოდ. ძვირფასო, გვაქვს თუ არა ჩვენ მოზიარობა ჩვენ ღმერთთან, გვაქვს თუ არა ურთიერთობა ჩვენ უფალთან. ღმერთის სიტყვა გვეუბნება იოანეს სახარებაში, ვკითხულობ პირველი თავის მე-7 მუხლში. თუ ჩვენ ნათელში დავდივართ, როგორც ის არის ნათელში, მაშინ მოზიარობა გვაქვს ერთმანეთთან. და მისი ძის იესო ქრისტეს სისხლი
წმენს ყოველი ცოდვისაგან. ჩვენ შეგვიძლია დავითთან ერთად ვთქვათ, ძვირფასნო, შაეთის ველზეც რო ვიაროთ, ბოროტის არ გვეშინია, რადგან შენ ხარ ჩვენთან. მან უგეშებენ შენი კვერთხი და შენი საყრდენი. ჩვენ ვეყტობთ ჩვენ უფალს. მერთმა გაგვიცხადა ნათელი გზა სიცოცხლისა. მან გაგვიცხადა, რომ უფალი იესო ქრისტე, რომელიც ნათელი გზაა ჩვენი გადარჩენისა. ის მიიღო ჩვენ უფალ და მხსნელად, მიიღო ჩვენ გულებში და ჩვენ ცხოვრების წარმართველად. მას სურს, რომ მასზე ვიყოთ დაიმედებული და მასზე დაიმედებული შვილი ყოველთვის მიიღებს თის აღთქმებს, რომელიც მის მიმართ არის განკუთვნილი, რომ ქრისტე მოიპოვა გოლგოთის ჯვარზე ჩვენთვის, თვითონ ჩვენთაგანისათვის სისავსე და სრულყოფილება და ის აკურთხებს თავის შვილებს და წარმართავს თავისი ნათელი გზით. ეს გზა არის მარადული სიცოცხლისა და გადარჩენისა თვითონ ჩვენთაგანის და დიდება ღმერთს თავისი სიტყვისათვის, რომელიც გვაძლევს დარიგებას, რომელიც გვაძლევს, რომ ეს დარიგება ჩვენ გავითავისოთ, მივიღოთ ჩვენ გულებში და ვიყოთ მისი სახელის მადიდებენი მუდამ და მადლიერი მის მიმართ. დიდება მას.